ამბობენ, რომ დემოკრატიული პარტიების გარეშე შეუძლებელია შექმნა დემოკრატიული სახელმწიფო. ჩვენ, ზაზა ბიბილაშვილი და ლევან ცუცქირიძე, საუბრობთ შიდაპარტიული დემოკრატიის პრობლემებზე პოდკასტში ახლა ამის დროა. მოგესალმებით. ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა იქნება შიდაპარტიული დემოკრატია საქართველოში, ან შეიძლება ითქვას შიდაპარტიული დემოკრატიის არარსებობა საქართველოში სამწუხაროდ. ახალი სლოგანიც არის ხო, ასეთი No Democracy Without Democrats, რომელსაც თქვენი ორგანიზაცია ხშირად იყენებს. ჩვენი დევიზია კი. Და ზუსტად ამაზე გვინდა ვისაუბროთ შემდეგ 6 პოდკასტში. ეს თემა შეიძლება ითქვას უსამართლოდ არის საქართველოში მივიწყებული. ყველა ვარაუდობს, რომ უბრალოდ უნდა ყავდეს საოცნებო ან საყვარელი პარტია, რომელსაც ხმას მივცემთ, შემდგომ ხმას დავიცავთ, მაგრამ თვითონ ამ პარტიაში როგორ არის აწყობილი საქმე, რამდენად დემოკრატიული არის თუ არა პრაიმერის სისტემა, რამდენად გამჭირვალეა, არის თუ არა ანგარიშვალდებულების რაიმე მექანიზმები, ხო? ეს არათუ აქტუალური არ არის არამედ ამომრჩევლის დიდმა ნაწილმა და მათ შორის პარტიის წევრების დიდმა ნაწილმაც, პარტიების წევრების დიდმა ნაწილმაც კი უბრალოდ არ იცის. და მე ვიტყოდი, ჩვენი ამოცანა ალბათ ამ 6 პოდკასტის განმავლობაში იქნება ამ თემების აქტუალიზება, მათ შესახებ დაინტერესებული აუდიტორიის ინფორმირება და ჩაშლა უკვე სხვადასხვა მიმართულებით, ანუ რატო არ არის ეს დღესდღეობით საქართველოში, რისი ბრალია, ვისი ბრალია, როგორ შეიძლება გამოსწორდეს და საერთოდ აუცილებელი თუ არის თუ არა საერთოდ ამაზე ფიქრი და მუშაობა. კი, ბევრ შეიძლება შეკითხვას გაუჩნდეს, რომ აი რა დროს ეგ არის ხო შიდა პარტიულ დემოკრატიაზე საუბარი. ხა ქვეყანაში ესეთი პრობლემები გვაქვს რაღაც და პრინციპში ვისაც როგორ უნდა თავისი პარტიული ცხოვრება ისე მოაწყოს და მერე ამორჩეველი მე მივალ და გადავწყვეტ რომელი პარტია მომწონს, მაგრამ სინამდვილეში აი ძალიან ბევრი იმ პრობლემის სათავე რომელიც ჩვენ ქვეყანაში არის და რომელიც ჩვენ უშუალოდ გვეხება მათაც ვინც არიან თქვა პარტიის წევრები, მაგრამ იმათაც ვინც არ არიან უკავშირდება იმას, რომ ჩვენ სინამდვილეში დიდწილად გვაქვს არა დემოკრატიული პოლიტიკური პარტიების სისტემა საქართველოში, არამედ გვაქვს საარჩევნო მანქანების სისტემა, რომლების ამოცანაც თავარი ამოცანა არის მხოლოდ ძალაუფლების მოპოვება. და მე თუ რა უნდა გააკეთო ამ ძალაუფლებით, ძალიან ნაკლები ფიქრი ამაზე რა. და უფრო მეტად პარტიები ჩვენთან ხო ეგ არის ლიდერების ჯგუფებია და მათი ინტერესების გამტარებელი და არა საზოგადოების ინტერესების შემკრები და მერე ამის პოლიტიკურ პროგრამად მქცეველი ორგანიზაციები, რომლებიც ძალაუფლებას იმისთვის ეძებენ, რომ მერე რამე კარგი გააკეთონ თავის შეხედულებით. და აი სწორედ ეგ არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი ალბათ, რომ იმიტომ არ გვივარგა ხშირ შემთხვევაში ჩვენ ან თითქმის ყოველთვის პოლიტიკა ქვეყანაში, რომ პარტიები წარმოადგენენ ლიდერების ინტერესებს მეტად, ვიდრე საზოგადოების ინტერესებს. და აი შიდაპარტიული დემოკრატია სწორედ ამის ინსტრუმენტია, ხო, შესაძლებლობა, რომ საზოგადოებას ემსახუროს ორგანიზაცია. და შემდგომ პარტიები ითხოვენ უკვე ამომრჩევლისგან და წევრებისგან ლიდერში განსხეულებას, ასე ვთქვათ. შენი აზრი კი არ უნდა კონდეს, შენი მონაწილეობა კი არ უნდა მიიღო პროცესებში, არამედ როგორც ლიდერი გადაწყვეტს, იმას უნდა მიყვე. და სამწუხაროდ უნდა ითქვას, რომ პრაქტიკულად გამონაკლისის გარეშე დიდ თუ პატარა პარტიაში ყველგან ასეა, მასშტაბები შეიძლება იყოს განსხვავებული, ფორმები შეიძლება იყოს ოდნავ განსხვავებული, მაგრამ შინაარსი სამწუხაროდ არ არის განსხვავებული, რაც იმას იწვევს, რომ ძალიან დიდია გაუცხოება პარტიებსა და საზოგადოებას შორის. ჩვენ ბევრ გამოკითხვას გავიხსენებთ ბოლო წლებიდან, სადაც ძალიან დიდი ნაწილი ამორჩევლის გეუბნებათ, რომ მიუხედავთ იმისა, რომ ისინი ამათო იმ პარტიას აძლევენ ხმას არჩევნებზე, მათ ღირებულებებთან ეს პარტიები ახლოს არ დგანან, ან მათთან ვერ გზნობენ ერთგვარ ქიმიას. მაგრამ თუ შეიძლება აი ლევან იმას მინდა დაუბრუნდე, რაც წეგან ახსენე, შენ თქო რა დროს ეს არის, ხო? და ნამდვილად, ანუ ნამდვილად გონია, რომ ოდესაც მოცლიათ ახლა ამ ხალში და პარტიულ დემოკრატიაზე ლაპარაკობთ. ძალიან ბევრი ალბათ, აი პირველი რეაქცია მათი იქნება, აი რა დროს ეს არის მართლა, ხო? პრობლემა რა არის? პრობლემა სინამდვილეში ის არის, ხო, ძალიან ხშირად აი ეს ფრაზა ახლა ამის დრო არ არის, ან მეორე ფრაზა ახლა ასეა საჭირო,
გამოიყენება აზროვნების ჩამხშობად. კრიტიკული კითხვების დასმის ჩამხშობად და ერთგვარად აი ტენდენციას თუ დინებას მიყოლას იმისა რაც უკვე წლიდან წლამდე მეორდება და მახსოვს სხვათა შორის აი სხვა ტიპის ცრუდილემა, რომელიც 30 წლის წინ იდგა ჩვენ წინაშე, ჩვენ ერთი თაობისანი ვართ და კარგად გვახსოვს, როდესაც საქართველოს იბრძოდა დამოუკიდებლობის მოსაპოვებლად, მაშინ გვეუბნებოდნენ სხვადასხვა ჯგუფები, რომ ჯერ დამოუკიდებლობა უნდა მოვიპოვოთ და მერე ვიდარდოთ დემოკრატიაზე. იყო მეორე ჯგუფი, რომელიც ამბობდა, რომ არა, დამოუკიდებლობა კი არა, ჯერ დემოკრატია უნდა შევქმნათ და მერე დამოუკიდებლობაც მოვა. სინამდვილეში ეს ერთგვარი ცრუდილემა იყო, ანუ ევფემიზმი იყო ორივე, კონკრეტული პოლიტიკური დღის წესრიგის მიღმა, ვინაიდან არათუ ერთი მეორეს არ გამორიცხავს, მაგრამ არამედ წესიერ ნორმალურ ცივილიზებულ საზოგადოებაში ერთმეორეს გულისხმობს. განსაკუთრებით საქართველოში, რომელიც ჩემი აზრით აი ჩვენი სიძლიერე სახელმწიფოსი და ერის შეიძლება დაეფუძნოს მხოლოდ თავისუფლებას და დემოკრატიას და აი მხოლოდ ამ ვითარებაში შევძლებთ რომ ეს ქვეყანა იყოს ქვეყანა რომელიც არა მხოლოდ ცალმხრივად უნდა გიყვარდეს, არამედ მასაც ეყარები და თავისი მოქალაქეებისთვის რაღაცა შეძლებს და რაღაცას გააკეთებს რა, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს რაღაც ისეთი შესაძლებლობები, არც ჩვენი მასშტაბიდან გამომდინარე, არც რესურსები და რაღაც ისე, რომ აი იმ პრობლემების გადალახვა მოახერხოთ რაღაცა სხვა გზებით ან საშუალებებით, არ ვიცი, საიდანაც კონდეს ბევრი ფული და რაღაც, ანუ ჩვენი ეკონომიკური განვითარება, უსაფრთხოება და ეს ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, რამდენად თავისუფლებას მოახდენთ, აი ამ თავისუფლების ინსტიტუციონალიზაციას და პარტიები არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხა თავისუფლება თავისთავად არის ესეთი რამ, რასაც ესე პირდაპირ ღირებულებას ვერ მიანიჭებთ, თავისთავად ძალიან ღირებული რაღაცაა და მაგრამ აი ქვეყნის სტაბილურობა განვითარებისთვის აი ეს დემოკრატიული სისტემის თავისუფლების განმტკიცება არის მნიშვნელოვანი. და როდესაც ჩვენ გვაქვს ვითარება, როცა აი პარტიები პრინციპში არათუ არასაკმარისი დემოკრატიულობით გამოირჩევენ, არამედ ხშირ შემთხვევაში თვითონვე არიან დემოკრატიის უმნიშვნელოვანესი საფრთხეები. ნაცვლად იმისა, რომ იყვნენ დემოკრატიის საფუძვლები, ჩვენთან ეგვითარება გვაქვს, რომ დემოკრატიას პირდაპირ ემუქრებიან პარტიები, იმიტომ რომ ისინი ამ დემოკრატიულ თამაშის წესებს მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის იყენებენ, რომ მოიპოვონ ძალაუფლება. ანუ არამე რაღაცა ესეთი ფასეულობითი კავშირი ან რწმენა, რომ მართლა ადამიანის უფლებები მნიშვნელოვანია და კანონის უზენაესობა მნიშვნელოვანია. განახში შემთხვევაში მართლა ჯერათ ამის, არა, უბრალოდ ისინი აი ამ ინსტრუმენტებს, თავისუფალი სიტყვა, პლურალისტური მედია, რა, ყველაფერ ამას იყენებენ იმისთვის, რომ ძალაუფლება ხელში ჩაიგდო. აი ცოტა კრიტიკული კითხვა რომ დავსვათ, ხო შეიძლება იყოს ამომრჩეველი, რომელიც იტყვის, რომ იცი რა, მე არ მაქვს ამასთან პრობლემა, ჩემმა რჩეულმა პარტიამ მოიპოვოს ძალაუფლება და საერთოდ არ მაინტერესებს მე არც კანდიდატი ვინ იქნება, არც ის ვინ შეადგენს, არც ფული როგორ დაიხარჯება, არც ის თუ ოდესმე რაიმე შეიცვლება თუ არა შიგნით პარტიაში. თავი არის რომ იყოს აი ეს ჯგუფი და არა სხვა ჯგუფი, ხო, რეალურად ჩვენი პოლიტიკა ხო ეს არის. ეგრეა და ამიტომაც ცხოვრობთ ისე როგორც ცხოვრობთ. ამიტომ ზუსტად ეგ დამოკიდებულება არის, რომ აი რაღაცა ძალიან მინიმალისტურ სტანდარტსაც კი რაღაც სამოქალაქო ჩართულობა შეიძლება დავარქვათ ამას, ან პასუხისგებლობა რაღაც. იშვიათად ვწდებით ხოლმე და ნუ აი ოღონდ შემდეგ ეს იმითაც არის პრინციპში კიდე განპირობებული, რომ ალბათ ნაწილობრივ მაინც, რომ ჩვენ მაინც აი დემოკრატიული განვითარების პრიმიტიულ ეტაპზე ვართ ჯერ, როდესაც თქვათ პარტიები არიან აი ეს პატრონაჟზე, კლიენტელიზმზე დაფუძნებული ორგანიზაციები, რომლებიც ამომრჩევლის მობილიზაციას ახდენენ არა უფრო ესეთი ფართო ზოგადი იდეების გარშემო, არამედ აი პირდაპირ რაღაცა ნამცხვრის, ნამცეცების განაწილების პრინციპით, რომ აი მე თუ მოვალ ხელისუფლებაში და შენ თუ მე მხარს დამიჭერ, მერე რაღაცა შენს გიწილადებ რა, ანუ ან დაგნიშნავ სამსახურში, საჯარო სამსახურში, ან ტენდერებს მოგაგებინებ, ან რაღაც ეგეთებს გავაკეთებ. აი პირდაპირ პრინციპში კორუფციული ბრმა არის ამ შემთხვევაში, აი დემოკრატიული ევოლუციის პირველ საფეხურებზე რაღაც ესე ადრეულ. მაგრამ ხომ არ არის ერთგვარად არასწორი ბრჭყალებში ისე აი ამის იმით ახსნა, რომ ჩვენ დემოკრატიის ადრეული განვითარების ეტაპზე ვიმყოფებით. რატომ? იმიტომ რომ
ეს მაინც გულისხმობს ერთგვარ ტენდენციას. აი რომ ხელისუფლებებიც ამბობენ, ხო, ახლა ნუ საქართველოს ახალი დემოკრატია. შეხედეთ მიზნებს. მაგრამ მაგასაც რო ვეღარ ვამბობ. ხო, სამწუხაროდ მაგასაც ვერ ვამბობ, მაგრამ ანუ ახალგაზრდა დემოკრატია ნიშნავს, რომ ვითარდები, წინ მიდიხარ, რაღაცას ცვლი და ქართულ პარტიებში არის კი რაიმე ცვლილება. სამწუხაროდ ზუსტად იმას ვამბობდი ჩვენ, რომ არათუ ცვლილება არ არის, არამედ არის შეგნებული და ორგანიზებული წინააღმდეგობა ცვლილების მიმართ. და რო დაუბრუნდეთ იმ კითხვას, რა ჩვენ თქვით, ხო, ანუ რატომ ახლა? რა დროს ეს არის, ხო? რა ვიცი, გავიხსენოთ, ახლა საქართველოში 2010 წელს არჩევნები იყო, 12-ში არჩევნები იყო, 13-ში, 14-ში, 16-ში, 17-ში, 18-ში, 19-ში, 20-ში და 20-ში, ანუ პრაქტიკულად ყოველ წელს 15 წელი იყო, მგონი ერთადერთი, როცა არჩევნები არ ტარდება, ხო? ანუ ის არგუმენტი, რომ ახლა ამის დრო არ არის, იმიტომ რომ არჩევნებია, არასდროს არ მთავრდება და შესაბამისად გამოიყენება კონკრეტული პირდაპირ თქვათ პარტიული ინტერეს ჯგუფების მიერ იმისთვის, რომ კონიუნქტურა შენარჩუნდეს. ეხლა პრობლემა რა არის? პრობლემა ხო ალბათ ის არის, რომ ეს კონიუნქტურაა თავისთავად პრობლემა ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი მოქალაქეებისთვის, თორემ ჩვენ რო შვეიცარია ქონდეს ან ჰოლანდია კონდეს, ну შეიძლება ადამიანებმა ამაზე არც ვიფიქროთ, ან პრიორიტეტულად შემულობა გაკეთ რა, იქ ანუ ეს პრობლემა ნაკლებად დგას საერთოდ, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვანაირ საფუძვლებზეა ისტორიულად ამოზრდილი თვითონ პოლიტიკური პარტიებიც, ის იმდენად არის ორგანული ნაწილი იმ საზოგადოებების, იმ ისტორიის, იმ სოციალურ-პოლიტიკური განვითარების, რომ ეს რომ ახლა ესეთი ვითარება, ესეთი მართვა პოლიტიკური პარტიების იმ კონტექსტში წარმოუდგენელი. მე გეთახმები იმაში, რომ მართლა ეს პროგრესი თუ განვითარება არ არის სწორხაზოვანი და უფრო რაღაცა ესეთი ტეხილია რა, შეიძლება წინ წახვიდე და დაბლა ჩავარდე. და მართლაც ახლა ბევრ პოლიტიკურ ლიდერს, ძალაუფლების მქონე ადამიანს საქართველოში არ აქვს არანაირი ინტერესი იმისი, რომ თუნდაც მათივე პოლიტიკური პარტიები უფრო დემოკრატიულად იმართებოდეს, იმიტომ რომ ეს მათ ძალაუფლებას პოტენციურ საფრთხეს უქმნის. და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რა, ანუ არასდროს ახლა მსოფლიო დემოკრატიის ისტორიას რო შევხედოთ, ხო, არასდროს, ну, ხო, პრინციპში არასდროს არ ყოფილა, რომ აი ზევიდან ვიღაცას ეთქვა, რომ მე ვფიქრობ, რომ კარგია, რომ აი შენც ისეთი უფლებები გქონდეს, როგორც მე და აჰა შენ. Ну, ყველაზე წარმატებული დემოკრატიები მსოფლიოში არიან ის ქვეყნები, სადაც დემოკრატია მოიპოვა ხალხმა. და დემოკრატია წამოვიდა ქვემოდან ზემოთ, მოქალაქეებიდან ზემოთ, გადასახადის გადამხდელებიდან ზემოთ და არა ხელდასხმული, ასე ვთქვათ, ვიღაცა თქვა, რომ აი დღეს ჩვენ დემოკრატია ვიქნებით, აცი ამიერიდან. კი, კი, და ყველა ქვეყანა იმდენად დემოკრატიული და თავისუფალია პრინციპში, რამდენადაც შეუძლია მას, რამდენადაც შეუძლია ალბათ დაიცვას საკუთარი თავისუფლება და რამდენადაც უღირს ეს და აი ამისკენ მსვლელობა, ჩემი მსვლელობის ნაწილი ჩემი აზრით მართლა არის აი ამ პარტიებში რაღაც ცოტა უფრო მეტი გახსნელობა, უფრო მეტი გამჭვირვალობა. აი ეს საკითხები არ არის მარტო რაღაც უცხოური NGO-ების ან ქართული NGO-ების სალაპარაკო თემა. მე მგონი NGO-ების სალაპარაკო საერთოდ არ უნდა იყოს, ანუ გულისხმობ, რომ ეს არის ის თემა, რომელიც უნდა შეეხებოდეს ყველა მოქალაქეს, როგორც ასეც, ხო, ანუ ყველა მოქალაქე თავისთავად პოლიტიკაშია, რომ ამბობენ, რომ მე პოლიტიკა არ მაინტერესებს, ეს ცხადია ძალიან მიამიტური და გულგრილო კლიშეა, შეუძლებელი არ გაინტერესებდეს ის, რაც გეხება. და პოლიტიკა ეხება ყოველ ჩვენგანს, ყველა ჩვენგანს, ჩვენ სახლიდან რო გავდივართ ან სახლში რო ვართ, ხო? ყველაფერი პოლიტიკა იქნება ეს კომუნალური სერვისები, გადასახადები, ქუჩაში მოძრაობა, თუ რა თქმა უნდა, უკვე დიდი გეოპოლიტიკური თემებიც, მაგრამ პარტიებს რომ მიუბრუნდეთ, აი მაგალითები რო ვახსენოთ, რას ნიშნავს ეს შიდაპარტიული დემოკრატია, ხო? იმიტომ რომ შეიძლება ხა გვისმენენ და ფიქრობენ, რა ვიცი, რაღაც ჩინურ თემებზე ლაპარაკობენ, რაც მათთვის გაუგებარია. რას ნიშნავს, რაში გამოიხატება, ან რატო უნდა იყოს საერთოდ თითოეული მოქალაქისთვის მნიშვნელოვანი ის, რაც აქამდე მხოლოდ კვლევარების დაინტერესების საგანი ყოფილა. კი, მოდი, ხო, რამდენიმე რამე მახსენდება ეხლა, რაც ჩემი აზრით მნიშვნელოვანი. პირველ რიგში იმიტომ უნდა იყოს ალბათ მნიშვნელოვანი და იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ დიდწილად ბევრი პარტია ჩვენი გადასახადებით ფინანსდება და იყენებს იმ რესურსებს, რომლებიც ჩვენი ჯიბიდან ამოდის პრინციპში და ის ხარჯები, რომლებსაც ისინი ეწევიან, პრინციპში ჩვენი გადახდილია და ამიტომ ჩვენ გვაქვს უფლება ვიცოდეთ რაში და როგორ იყენებენ ამას და არამხოლოდ ეგ ვიცოდეთ, არამედ ისინი ამას ისე იყენებდა, როგორც ჩვენ თვით საჭიროთ უფრო გონივრულად, ხო?
ალბათ ეს ერთი საკითხი. ანუ პარტიული ფინანსები. პარტიული ფინანსები. რომელიც ანუ ეს პარტიები ბიუჯეტიდან ფინანსდება, თუ სწორად მახსოვს, მთლიანი პარტიული დაფინანსება ბიუჯეტში დაახლოებით 15 მილიონი ლარია. საკმაოდ დიდი თანხებია, მერე წინა საარჩევნო პერიოდში, რა თქმა უნდა, ესენი იზრდება, პარტიებს ემატებათ ძალკე დაფინანსებები დამკვირვებლებზე და ასე შემდეგ. საკმაოდ დიდ თანხებთან არის. და ამას ემატება დიდი თანხა უკვე ყოველი არჩევნების წინ იქ ტენდერებიდან უკან დაბრუნებული შემოწირულობის სახით დაბრუნებული თანხები და ეს დაბრუნებები ზოგისთვის და აი ზოგჯერ ახლა შეიძლება ჩვენც გვიკითხავს რომ აი რა უნდა ამ კაც პოლიტიკაში ხო ვერაფერს ვერ მიაღწია აგერ 20 წელია 25 წელია აქ არის და მაინც პოლიტიკაში რა სწავლობს და იმიტომ რომ ბევრისთვის ეს არის საკმაოდ სოლიდური შემოსავლების წყარო და პოლიტიკა გარდა ყველაფრისა არის ესევე შემოსავლის წყაროც მათთვის რა. Ну, სხვა საკითხი არჩევნებში მონაწილეების საქმე, ხო? აი, ვინ შეიძლება იყოს, აი, რომელ პარტიაში იციან ადამიანებმა, რიგითმა წევრებმა, აი, თავდადებულმა, წარმატებულმა პარტიულმა წევრებმა, თუ რა შემთხვევაში შეიძლება აღმოჩნდნენ საარჩევნო სიაში ან დადგნენ როგორც ვთქვათ, მერობის კანდიდატები. მივედით ერთ-ერთ საყვანძო საკითხთან ალბათ, ვინაიდან სწორედ ეს არის ჩვენი პარტიული პოლიტიკის აქილევსის ქუსლი, ალბათ ერთ-ერთი მთავარი აქილევსის ქუსლი. დაუშვათ ხარ აქტიური მოქალაქე და გინდა დადგე კანდიდატად, ხო? იქნება ეს მაჟორიტარული მაჟორიტარად თუ სიის ნაწილი გინდა გახდე, ხო? რა გზა არსებობს ამისთვის? სინამდვილეში დღეს საქართველოში არც ერთ პოლიტიკურ პარტიაში არ არსებობს, ალბათ გირჩი არის ერთადერთი გამონაკლისი იყო ყოველ შემთხვევაში, არ არსებობს მექანიზმი, რომელიცაც მერიტოკრატიული გზით ადამიანი პოლიტიკურად დაინტერესებული, ანგაჟირებული ადამიანი შევა ამ თუ იმ პარტიაში, რომელიც მის ღირებულებებთან და ხედვებთან ახლოს არის და დადგება კანდიდატად. ანუ ჩვენ საუბრობთ ალბათ აი მარტივად თქვა პრაიმერის სისტემაზე, ხო? კი, კი. ახლა რაღაცა ტექნიკური ფორმალობები ყველა პარტიას რაღაცები უწერია, რომ იქ პარტიის ყრილობა უნდა დაამტკიცოს სია და იქ შეუძლია ვიღაცა მხელი აიცეს და თქვას რომ აბა მე შემიყვანეთ და ასე, მაგრამ რეალობაში ეს ასე არ არის და როგორც წესი, განსაკუთრებით აი გამსვლელ რაღაცეებში ხდება ხოლმე რომ ლიდერს უნდა მოეწონა და შენ უკვე რაღაც უნდა იყოს სხვაგან, რაღაცა ცნობილი, წარმატებული, მდიდარი, ან ფული შეგეძლოს მოიტანო საკუთარი კამპანიის დასაფინანსებლად და მე შეგიძლია შეხვიდე ზევიდან შედიხარ პოლიტიკაში და არა ქვევიდან ადიხარ ზევით და ეგ ფუნდამენტურად არასწორია და ახსენე შენ ხო ჩვენთან ხდება ხოლმე კანდიდატების დაყენება, ანუ ლიდერი წარადგენს კანდიდატს, დააყენებს ვიღაც ახალ სახეს ბჭყალებში, ხო ეს ახალი სახეც თითქოს არასწორი ტერმინია, იმიტომ რომ საქართველოს პოლიტიკაში უნდა იყოს არა ახალი სახეები, არამედ ახალი ფიგურები, იდეები, ახალი სახე, თავითვე რაღაც ავატარს ნიშნავს, ხო? ანუ პოლიტიკური ლიდერი, არსებული პოლიტიკური ლიდერი ახალ სახეს აიფარებს, რომელიც დროებით რჩება მინდორზე და შემდეგ ხრება ამ მინდრიდან. მაგრამ რა ხან ლიდერი ვაჭრებით? კი, რა თქმა უნდა, ჩვენ გვექნება ამაზე საუბრის საშუალება შემდგომ პოდკასტებში, მაგრამ რა ხან ლიდერი ვახსენეთ? ეს ერთი ფაქტორიც თქვათ და დღეს ალბათ შევაჯამოთ ამით. ანგარიშვალდებულება. ნებისმიერ განვითარებულ, ან არც თუ ისე განვითარებულ დასავლურ დემოკრატიაში ჩვეულებრივი რუტინული პროცესია პარტიული პოლიტიკის ის, რომ ყოველი არჩევნების მერე ერთგვარი ანგარიშვალდებულების რაიმე ფორმატი შედგება ხოლმე, სადაც პარტიული ლიდერები წარდგებიან მხარდამჭერების წინაშე, ან მათი წევრების წინაშე და იტყვიან, რომ აი ჩვენ არჩევნები ან თუ მოვიგეთ ხო ძალიან კარგი და თუ წავაგეთ, მაშინ მე მივდივარ. ну ხარდამჭერებმა შეიძლება თქვან რომ სადმედი ხარ შენზე უკეთესი არ ამიყავს და დარჩი, ან შეიძლება თქვან რომ დიდი მადლობა, კარგად იყავი, ეხლა იქნება ვიღაც პეტრე ან პავლე. საქართველოში ერთი ასეთი მაგალითი მაინც თუ გახსენდება? აი ესე უცხოთ ნაღდა თუ ვერ ვიხსენებ მაგას და ეგ სერიოზული პრობლემაა და ну რატომ ვერ მიდიან ლიდერები და რატომ ვერ მოდიან სხვები, ეგ ძალიან კაი სასაუბრო თემა იქნება შემდეგი საუბრისთვის ალბათ. ნამდვილად, შეგვიძლია აი ეს სამი ფაქტორი შევაჯამოთ ალბათ დღეს, აი რაც გამოკვეთეთ უკვე ამ პირველ პოდკასტში, რაც მნიშვნელოვანი შიდაპარტიული, მნიშვნელოვანია შიდაპარტიული დემოკრატიის კუთხით. ეს არის ამომრჩევლების და პარტიათა წევრების მონაწილეობა
წინასწარ პროცესში, წინასაარჩევნო პროცესში, როგორც იქნება პრაიმერისი მაგალითად, რომლის განმავლობაშიც ადამიანები მიიღებენ მონაწილეობას სიების შედგენაში, კანდიდატების შერჩევაში, პროგრამის შედგენაში და დაწერაში. მეორე იქნება უკვე ანგარიშვალდებულება, უკაცრავად გამჭირვალობა, აი მათ შორის ფინანსები ხო ადმინისტრაციის პული, რომელიც პარტიებში ბიუჯეტიდან იხარჯება და მესამე ანგარიშვალდებულება, ეს პოსტსაარჩევნო პერიოდზე ხდება, პერიოდში ხდება. ამ სამ თემაზე ჩვენ უფრო ცლად სამივე შაფი ყავს დასაჭერი. ნამდვილად და შემდეგ გადაცემაში ჩვენი სტუმარი იქნება ჭავჭავაძის ცენტრის უფროსი მკვლევარი და საქართველოს უნივერსიტეტის პროფესორი გია ჯაფარიძე და მასთან ერთად გავაგზავნებთ ამ თემებზე საუბარს. ნახვამდის. კარგად ვამდებოდეთ.